მოგზადდება ბატონო ვასო მოგზადი წუთი ბოდის ვიხდი ია გამარჯობა როგორც კარგად თქვენ როგორ ხართ ეს აქ სპეციალური სეიფი მაქვს და აი აქ ჩავდებ თუ შეიძლება ჩასადები მომენატრეთ ბატონო ვანო აეცე და ვიდეო პოეზიით არ ყოფილ ხარ ჩვენს გადაცემაში დიახ სეიფი გაიგვარა უშავს სტუმრად არა უშავს ცოტა ხანი გორიალოს იქ და მინდა რომ ძალიან საინტერესო ლექსები თუ გაქვს კი დაგროვდა მოდი პირდაპირ საქმეზე გადავალ გადავიდეთ საქმეზე პირდაპირ ეს ლექსი ცოტა ისეთი არის ვანიკო ცოტა ისეთი ლექსი ხო კი ბატონო დავიწყო კაი დავიწყებ კაი კობახიძე იმით არ ცვლის აღარ ცმების ზომას იკლებს რატო მოგწონ შენ ეს ლუქი ასე რატო ჩაიციკლე აი ესეთი ჩემი გიაკო კაია ასე მაგდელი ბატონო ვანო არჩენებზე რაც გაირკვა ჩაწყობილი კარტი იყო დეიდებდი აყალბებდნენ დუხის არომატი იყო ყველა გვერდით დაიყენეს ვინც საქმეში სხარტი იყო ბადრი იყო ფატი იყო რატი იყო შმატი იყო ყველა ნუ ზაპა ვაიმე ყველა ვე არ ველოდება ვაიმე ვანო ზაპახპოტა ნუ ყველა იყო ნუ რატი იყო შმატი იყო გავაგრძელოთ ბატონო ვანო კაი იყო ეს 2020 წელს შეეფერება ეს ლექსი ბატონო ვანო როგორც დაიწყო 2020 წელი აი ისე ვიწყებ მე ლექსს საუკეთესო დედის გამოავლინებს დრო 10 ხომ გადავიტანეთ ეს არის 11 პრო აი ესეთი 11 პრო 11 პრო გამოსულა თუ მე ახალი 10 ხო გადავიტანეთ ეს არის 11 პრო ვაგზელე ბატონო ვანო არ შეხვიდე არ გაბრიყვდე, არ დავუშვა, არ გამდიდრდე, არ გაბედო, არ აიჭრა, არ დაგღუპო. არ ჩაიგვა. მაგრამ მიყვარს ეს ადამიანი. სულ არის ეს ვიდეო, არის და ეს კაცი ხო უყურებს დაწუნებული ვარ. ვარსკვლავია ფაქტიურად უკვე. ნუ ეს ცოტა განსხვავებულია ბატონო, ანუ ეს ლექსი რაღაც ცოტა ისეთია, რითმაც სხვანაირია, ან ორიგინალური ლექსია. ეს თმა როგორ შეგიჭრია. მილანელო დალაკო ნეტა შენ რა გეშველება კრინი უხდება ეს კრინი კაი გავაგრძელოთ კობახიძე შეიცვალა ორი მხარე ქონია ელჩებთან სხვა ბიჭიაო ელისაშვიც გონია სხვა რამე მაინც გვითხარი სხვა მიზეზი რაიმე ალეკო ეს რა ხდება ეს რა მესმის ვაიმე ესეთ მეორე ვარსკვლავი კაი მაგდელე ბატონო ვანო 90 20 დღეს პარლამენტში დევს არაფერს არ გააკეთებენ კვლავ ატყუებენ ერს ტელეფონშია ჩამზრალი თითქმის მთელი დღე ტენდერზე თუ რამე ითქვა ყველა იტყვის ესეც ორიგინალურია ბატონო ვანო ოპოზიცია ერთიანია მთავრობა ცდილობს ხელხი იხმაროს სინდისე ხელი ააღებიოს თავის ბოსტანში გადაიყვანოს მთავრობა ცდილობს რომ დაგვიმონოს მხრებზე დაგვადგას ხარკი ვინც ამას პირველად დათანხმდება აი მანდ მოეწება დედის აი კრისტანა მაგარი კაცი კრისტანა მიყვარს ამ ფილმის ყველაზე ნაისეთ წერტილი არის რა გავაგრძელებ ბიზნეს მიაქვს ქვეყნის ქონება თან ნაცარს გვაყრის თვალში მალე ზემოდან გამოგვიცხადებს დამთავრდა წაიცავს აი ეს ბოლო ბატონო ვანო ესე იგი დიახ ჩემ თავს მიუძღვენი ეს ლექსი დიახ კი გავკადნიერდი და ნახე რა კარგი პარლამენტი ყავს გერმანელს ლიტველს შვედს რაღა გამჩდი რა დავაშავე მადლობა ბატონო ვასილ ფხაკაძე იყო ჩვენი სტუმარი დიდი მადლობა